ერთლარად გასხუსებულ პეტრას ციხეს მუზეუმ-ნაკრძალის სტატუსი აღარ აქვს. საერთაშორისო საინვესტიციო კომპანია, რომელსაც საქართველოს მთავრობამ ისტორიული ნაგებობა ფაქტობრივად აჩუქა, აღარ ჩანს. არადა 21 დეკემბერს საქართველოს მთავრობის განკარგულების საფუძველზე კომპანიამ პეტრას ციხე 59 წლით მიიღო. მის ხელშია დღეს კულტურული მემკვიდრეობა, ჩვენი რეპორტაჟი აჭარიდან. Თავრობამ პეტრას ციხე საქართველოს საერთაშორისო საინვესტიციო კომპანიას გადასცა. სიმბოლურ ფასად გადაცემულ საჩუქარს განკარგულებაც მოჰყვა, რომლის მიხედვითაც ინვესტორი ვალდებულია. 2012 წლის 15 ივლისამდე აღადგინოს ციხის აღმოსავლეთ კედელი, დაიწყოს ისტორიულ ობიექტებთან მისასვლელი ბილიკის მშენებლობა. ვალდებულების შესრულების მიზნით მოიჯარემ არანაკლებ 500,000 ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. ისტორიული წყაროების ცნობით აქ მე-6 საუკუნეში ეკლესია იყო. ეს კი მე-16 საუკუნის ტაძრის ნანგრევებია. ტერიტორია საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ ერთ ლარად გაასხვისა. ირაკლი ჩავლეიშვილი პეტრას ციხეს 22 წლის განმავლობაში მართავდა. პროფესიით არქეოლოგი ამბობს, რომ სახელმწიფომ ისტორიული ძეგლი გაასხვისა ინვესტორზე, რომელიც მუზეუმ-ნაკრძალის ადგილას ბიზნესის წამოწყებას გეგმავდა. მიასხვისეს ისეთ კომპანიას, რომელიც სასწრაფოდ გაიხსნა და თითქოს ინვესტიციები უნდა ჩაედო, არავინ არ იცოდა იმის შესახებ, თუ რა პროექტი განხორციელდებოდა, რა ინვესტიციები, რა უნდა გაეკეთებინა. გასხვისებიდან 6 თვის შემდეგ პეტრას ციხეს არავინ დაპატრონებია. კულტურული მემკვიდრეობის მეთვალყურე ამბობს, რომ ინვესტორი არც კი გამოჩენილა. მე რამდენადაც ვიცი, რაღაც ვერ მოხდა შეთანხმება, იმიტომ რომ ეკლესიის ნაშთებია და რაღაც საპატრიარქოს და ინვესტორს შორის იყო მედიოდა მოლაპარაკება. როდესაც პრემიერ-მინისტრმა ნიკა გილაურმა ეს დადგენილება გამოაცხო სასრაფოდ, არ გაითვალისინა ეკლესიას და სახელმწიფოს შორის დადებული ხელშეკრულება, მას შემდეგ როდესაც გაიგო ახალ გამომცხარმა, ასე ვთქვათ, ამ ინვესტორმა ეს გარემოება გაიქცა. ეკონომიკის სამინისტროს პრივატიზაციის სამსახურში მეცხრეს განუცხადეს, რომ პეტრას ციხის ტერიტორია ამ ეტაპზე საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს დაქვემდებარებაშია და გასხვისების შესახებ ხელშეკრულება არც არასდროს გაფორმებულა.